ნადალადების რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ზვიად შიტიშვილი თემქის მოსახლეობას შეხვდა. დამოუკიდებელმა მაჟორიტარმა დეპუტატობის კანდიდატმა ამომრჩევლის პრობლემების შესახებ მოისმინა და მათ წინა საარჩევნო პროგრამა გააცნო. შიტიშვილის განცხადებით პრიორიტეტული საკითხები, რომელთა გადაჭრასაც ის პარლამენტში არჩევის შემთხვევაში შეეცდება დასაქმება, სოციალური და დემოგრაფიული მდგომარეობა, კომუნალური პირობები და შიდა გზების მოწესრიგება. მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ასევე გეგმავს ინვესტორების მოძიებას, საწარმოების შექმნის მიზნით, სადაც ძირითადად ადგილობრივი მოსახლეობა დასაქმდება. ამ უბანში ვარ დაბადებული და გაზრდილი. ამ უბნის პრობლემები ჩემზე უკეთესად არავინ არ იცის. ნაძალადების რაიონში უმუშევრობა და სოციალურად არიან ძალიან ბევრი დაუცველები. რაც მთავარია, მე ვეცდები ყველა ოჯახში დასაქმების პრობლემის გადაწყვეტას. გესაუბრა იმით, რომ ის არის თემქელი, გაიზარდა ამ უბანში, იცის ამ უბნის ყველა საჭირბოროტოს საკითხი და შეკუპირდა, რომ მიხედავს ჩვენს რაიონს. ხო და ამიტომ დაასაქმებს ხალხს, რაც მთავარია.